განა ჩვენ ვალდებულები ვართ უკრაინელები გამოვგებოთ. რუმინელი ბავშვები სახელმწიფოსგან 58 ევროს იღებენ, უკრაინელები კი 743 ევროს. ბატონო ნიკუსორ, მე 1990 წლიდან ქუჩაში ვდგავარ და ვაპროტესტებ ამ სისტემას. ერთხელ უშიშროებამ დამაკავა კიდეც. 1999 წელს რევოლუციაში ვიღებდი მონაწილეობას, რადგან ამ ქვეყნის უკეთესი მომავლის მჯეროდა. თქვენ კი 35 წელია დაგცინით. მე თქვენ არ დაგცინით. დიახ, სწორედ ასე იქცევით, დამცინით. მე, ჩემს შვილებს და ყველა რუმინელს. ნუ იქცევით ასე. თქვენი ჯიბეები სავსეა ფულით. თქვენ სოროსთან და ევროკავშირთან მუშაობთ. ჩვენ არ გვინდა ევროკავშირის მონები ვიყოთ. თქვენ ვერაფერი გააკეთეთ ბუქარესტში და გსურთ დავიჯეროთ, რომ აქ შეძლებთ რაიმეს გაკეთებას. როდესაც თქვენ ახლობლობთ ისეთ არანორმალურ ლოდთან, როგორიც ლუდოვიკ ორბანია, როდესაც თქვენ მხარს გიჭერთ ისეთი კრიმინალი, როგორიც ბაშესკუა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენც მათნაირი ხართ. არ გრცხვენიათ? შვილები გყავთ? არ გრცხვენიათ? თქვენ LGBT პროპაგანდას უჭერთ მხარს. თქვენ მათ გვერდით ხართ. ეს ასეა. გითხარით, რის გაკეთება გსურთ რუმინეთისთვის? ყველანი აქ ვართ და გვსურს გავიგოთ თქვენი გეგმების შესახებ. ის არაფერს გააკეთებს. Mulțime, mă. Normal, cu românii normal, nu Chiar dacă ați dat, mai dat un răspuns la întrebare, შეგიძლიათ გვითხრათ რატომ არ გაქვთ სერტიფიკატი თქვენს საარჩევნო ხელმოწერებზე? რადგან სერტიფიკატს მაშინ მივიღებ, როცა საარჩევნო კამპანიას დავიწყებ. თქვენ კრიმინალი ხართ. După ce campania începe. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.